როგორც შეიცვალა პანდემიის შემდეგ უძრავი ქონების საფასო პოლიტიკა და თბილისის რომელ უბანში ყველაზე ძვირი უძრავი ქონება საქსატის მიერ გამოყენებული ანგარის მიხედვით ირკვევა რომ თბილისში ყველაზე ხელმისაწვდომი უძრავი ქონება სამგორის რაიონში უფრო დეტალურად პანდემიის შედეგებს და არსებულ ფასებზე სალომე ცხოველიშვილი მოგვიყვება სალომე საღამოშვიდს საღამოშვიდს ბექა პანდემიის ფონზე უძრავი ქონების ბაზარზე ბინების ყიდვა-გაყიდვა შემცირდა თუმცა ამას ხელი არ შეუშლია რომ უძრავი ქონების ბაზარზე ბინებზე ფასები გაზრდილიყო საქსატის მონაცემებით 2021 წლის პირველ კვარტალში წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით უძრავი ქონების ფასების ინდექსი 13.6%-ით გაიზარდა. სტატისტიკის ეროვნული სამსახურის ინფორმაციით დედაქალაქში უძრავი ქონება ყველაზე ძვირი მთაწმინდაზეა. ამ უბანში ახალ აშენებულ ბინებში 1 კვადრატული მეტრის საშუალო ღირებულება 4.286 ლარში ადგენს. თბილისში ყველაზე ხელმისაწვდომი უძრავი ქონება კი სამგორის რაიონშია, სადაც ახალ აშენებულ კორპუსებში 1 კვადრატული მეტრის ფასი საშუალო 2359 ლარში ადგენს. რამ გამოიწვია ფასების მატება მიმდინარე წლის პირველ კვარტალში კომპანია არსის გენერალური დირექტორი ამბობს, რომ ძირითად მიზეზი არის თვითღირებულების ზრდა, რომელიც მათ შორის ლარის კურსის გაუფასურებით არის განპირობებული. თვითღირებულების ზრდა გამოიწვია თავის მხრივ მასალების გაზრდილმა ფასმა და როგორც ყოველთვის ლარის კურსმა. ლარის კურსი მოქმედებს ხოლმე უფრო იმპორტირებულ ასე ვთქვათ მასალებზე, ადგილობრივ წარმოებაზე იმოქმედა წლის დასაწყისში გაზრდილმა ელექტროენერგიის ტარიფმა. მეორე ფაქტორი ეს არის ის რეგულაციები, რომელიც ამ სექტორში ხორციელდება და წელიწადში დაახლოებით 2-3 ახალი რეგულაცია, რაც ავტომატურად იწვევს თვითგრებულების ზრდას. რაც შეეხება გასულ წელს დაფიქსირებულ ფასებს, კოლიერსის კვლევის მიხედვით 2020 წელს ახალ აშენებული ბინების საშუალო შეწონილი ფასი 2019 წელთან შედარებით 5%-ით შემცირდა, ძველ აშენებულ ბინებში კი 1%-ით. გარდა ფასებისა, კოლიერსმა 2020 წლის უძრავი ქონების შეჯამებაც გამოაქვეყნა. სტატისტიკა აჩვენებს, რომ თბილისში ბინების ყიდვა-გაყიდვა 18%-ით არის შემცირებული, თუმცა უფრო მეტადაა შემცირებული ძველი ბინების გაყიდვები, ვიდრე ახლის. მონაცემები საინტერესოა იმ მიმართულებითაც, რომ ეკონომ სეგმენტის გაყიდვები მხოლოდ 4%-ით არის შემცირებული 2020 წელს, როცა პრემიუმ და მედიუმ კლასის უძრავი ქონების გაყიდვებში შემცირება დაახლოებით 40%-ია. უძრავი ქონების სააგენტო MyClientG-ის ძირითადად მაღალი კლასის უძრავ ქონებაზე მუშაობს. კომპანიის დამფუძნებელი ამბობს, რომ 2020 წელს პრაქტიკულად გაჩერებულები იყვნენ. დაახლოებით 100-დან და ზემოთ ამდაგვარი ქონებებზე გვწევს მუშაობა, საიჯარო ქირებით დაახლოებით $2000-ის ეკვივალენტის ზემოთ. ამიტომ დაბალზე იყო აქტიურებები, ჩვენ ნახეთ, რომ ბიზნესებმა გადაინაცვლა როგორც საიჯარო კუთხით, ასე საყოფაცხოვრებო პერიფერიებში, თბილისის გარეუბნებში. ამიტომ ჩვენ ამ სექტორზე არ ვართ არც გათვლილები, არც მორგებულები, ამიტომ ამ კუთხით ჩვენთან პასიურობა და შესაბამისად აისახა ეს ჩვენს ბიზნესს. კოლიერსის უძრავი ბაზრის კვლევა კიდევ ერთ საინტერესო დეტალს აჩვენებს. 2020 წლის მეორე ნახევარში ახალ აშენებული ბინების ეკონომ სეგმენტის გაყიდვები 13%-ით გაიზარდა, როცა მედიუმ და პრემიუმ სეგმენტებში 28 და 46%-იანი კლება დაფიქსირდა. ეკონომ კლასის ბინების გაყიდვების ზრდა სავარაუდოდ დაკავშირებულია სახელმწიფო პროგრამასთან, რომელიც სწორედ წლის მეორე ნახევარში ამოქმედდა. საუბარია იპოთეკური სესხების სუბსიდირების სახელმწიფო პროგრამაზე, რომელიც მთავრობამ უძრავი ქონების სექტორის ხელშესაწყობა დაამოქმედა და რომლის ფარგლებში ხელისუფლება იპოთეკური სესხის 4%-ს აფინანსებს. იმის გათვალისწინებით, რომ სუბსიდირება ხდებოდა 200.000 ლარამდე სესხებზე, ეს განსაკუთრებულად მიმზიდველი შეიძლება აღმოჩენილი იყოს სწორედ ეკონომ კლასის, ასე ვთქვათ, ბინების შემსხედველებისთვის და შესაბამისად ეს არის ალბათ ერთ-ერთი მთავარი ახსნა, თუ რატომ შეიცვალა გადანაწილება და შემცირდა მედიუმ და პრემიუმ კლასის ბინებზე ტრანზაქციები, ხოლო გაიზარდა ეკონომ კლასზე. თავად ის მიზანი, რომ ფასების შენარჩუნება დაახლოებით იგივე დონეზე მოხდარიყო, რაც იყო კრიზისამდე, იყო არასწორი მიზანი და როდესაც ჩვენ ხედავთ, რომ მნიშვნელოვანი კორექცია ფასების ნაწილში არ მოხდარა 2020 წლის განმავლობაში და მთელი დარტყმა ძირითადად მოვიდა, ასე ვთქვათ, ტრანზაქციების რაოდენობაზე, ესეც გვაფიქრებინებს იმას, რომ ამ სექტორის უფრო წარმატებული და მდგრადი განვითარებისთვის მნიშვნელოვანია ფასების კორექტირება მოხდეს.
Rachecheba Uriata Susitlis, Rusechame, Batuliano Bashigasuts, El Sahalashen, Bulipinabis, Pazrit, Hirabulabats, in El Kanshetarabit, Totsi, Procenti, Chemtsirdada, Rvas, Urmutsats, Hamilioni Dollars, Shiatkina, Holotuliashen, Bulipinabisham Toshi, Ostashuit, Procenti, Aniklebai, Oda, Bazrit, Hirabulabam, Samas, Urmutsauri, Milioni Dollars, Shiatkina. Adlobas, Alamets, Horshus, Romats, Drakonabis, Bazrit, Rondelim, Gomare, Bagagagwats, No, Pandemis, Gaulenabit.